თავდაცვის უწყების წარმომადგენლებმა პროექტი დგორელის გამარჯვებულები დააჯილდოვეს. ბოლნისის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსწავლეების და პედაგოგების დაჯილდოების ცერემონია პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. მონაწილეებს პროექტის ავტორების და მხარდამჭერებისაგან წიგნები, მედალიონები, სერტიფიკატები, ფასიანი საჩუქრები და ფულადი ჯილდოები გადაეცათ. დგორელი 2019 წელს დაარსდა და მოსწავლე ახალგაზრდობის საქართველოს ისტორიით დაინტერესებას ისახავს მიზნად. შიდა სასკოლო ტურებიდან ფინალის ჩათვლით პროექტში 2000-ზე მეტმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. მოსწავლეებს საგანმანათლებლო ტურებში მონაწილეობის შესაძლებლობაც ჰქონდათ. 19 ფინალისტი იყო მაგ შეკრებილი. 19 ფინალისტიდან ერთ-ერთის გამორჩევა მოხდა ჟიურის მიერ, რომელსაც გადაეცა 6-თვიანი სტიპენდია და აგრეთვე დანარჩენ მონაწილეებს გადაეცა სხვადასხვა სახის საჩუქრები და ვფიქრობთ, რომ ის გამოცდილება, ის ცოდნა, რაც მიიღეს დიდგორელის ფარგლებში ბოლნისში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა, მომავალშიც გამოადგებათ. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ახალგაზრდებისთვის და ახალი თაობისთვის ასეთი ინფორმირებულობა და ზოგადად ასეთ საგანმანათლებლო პროექტები. 19 ბავშვი დავრჩით სულ და ამ 19 ბავშვიდან ყველა გამარჯვებულია. ძალიან მიხარია, რომ თავსახელდი გამარჯვებულად.